პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას თავისი წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება 26 მაისის ნაცვლად 27 მაისიდან მოუწევს. კოალიციაში უკვე მიიღეს უარი თბილისის მერიიდიან იმ მოტივით, რომ 26-ში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ცენტრალურ ქუჩებში ხელისუფლება თავად აპირებს ღონისძიების ჩატარებას. მეორე უარი კოალიციამ ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონის ადმინისტრაციისაგან მიიღო. დირექტორატის განცხადებით სტადიონზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა როგორც ცნობილია, სტადიონზე ეროვნული ჩემპიონატის თამაშები მაინც ტარდება. რაც შეეხება მოტივის სტადიონს, ადმინისტრაციამ კოალიციას მანიფესტაციის ჩასატარებლად ნება 27 მაისისთვის დართო. ჩვენ 26 მაისი დატვირთული გვაქვს მთელი ქალაქის სხვადასხვა სახის ღონისძიებებით. აქედან გამომდინარე აღნიშნულ პოლიტიკურ გაერთიანებებს შესაძლებლობა ექნებათ მანიფესტაცია ჩაატარონ 27 მაისს. 26-ში ვიწყებთ საარჩევნო კამპანიას. Da იმ გადაწყვეტილებას თუ სად იქნება ეს აქცია და როგორი ფორმა იქნება მას და ასე შემდეგ ყველა დეტალს განიხილავს პოლიცაბჭო და პოლიცაბჭოს გადაწყვეტილებას ალბათ ორშაბათს ავარაუდოთ, როდესაც ყველა პასუხი გვექნება გადაცნობილი.